ჩემთან მოვიდა ვალიმერ ბუთბა და მითხრა რომ არის სერიოზული ხალხი და უნდა შეხვედრა რაღაც საქმე. შემახვედრა ორ რუს პიროვნებას სტასი და რომა, ანუ გვარები არ ვიცი. გრაჟდანსკი ფორმაში იყვნენ, არც განუმარტია ვინ იყვნენ. საუბარში განმარტეს რომ ეძებდნენ კაცს. გადამცეს ფოტოსურათი, ანუ მოსაძებნი იყო. რის მერე მე დავთანხმდი და გადმოვედი ქალაქ ზუგდიდში. მის მერე კიდევ შეხვდი ერთხელ ქალაქ გალში. სადაც გადმომცეს თანხა $5,000 მანქნის საყიდლად და სახარჯო ფული, რომ მევლო და მომეძებნა ეს კაცი. ანუ არ განუმარტიათ მაშინ რატო ეძებდნენ და რა უნდათ. 2009 წლის სექტემბერში რუსებმა გამომიგზავნეს ვალიმერ ბუთბას ხელით $2,000 და ასევე შემოითვალეს რომ საქმე დროზე დაემთავრებინა. 2010 წლის მარტში ჩვენი მესამე შეხვედრის დროს რუსებმა გადმომცეს სასაფეთქებელი ნივთიერება. ანუ იქვე ჩამიტარეს იქსტრუნდაჟი, როგორ უნდა მომეყვანა მოქმედებაში. თან განმარტეს რომ ეს საქმე მე უნდა გამეკეთებინა, ანუ ამეფეთქებინა დიმიტრი კორძაძე. და ამის გაკეთების შემთხვევაში $50,000-მდე ამინაწავრებდნენ ფულად თანხას. ანუ ახსნა იყო ასეთი ბომბის ინსტრუქტაჟი, რომ მარტივი მექანიზმი იყო. კონდა ერთი ღილაკი და ერთი კალცო. ანუ ღილაკის აწევის შემდეგ კალცოს გამოღება და მიმაგრება ავტომანქანის ქვეშ. ხოლო დისტანციური მართვის პულტი იყო რაცია Motorola-ს ფირმას რაცია. სადაც ჰქონდა უბრალო მექანიზმი იმასაც, ანუ კანალი იყო პირველი და ერთხელ უნდა დაგეჭირა ღილაკზე. რადიუსი იყო 300 მეტრიდან 500 მეტრამდე. დავადგინეთ რომ ეს პიროვნება მუშაობდა სამაშველო სამსახურის უფროსად. მე და როგავა ჩამოვედით ბათუმში, შევისწავლეთ მარშრუტი. ანუ ადგილი მდებარეობა სახლი, სადაც მიდიოდა სკოლაში მიყავდა ბავშვები დილით. ტოვებდა და იმის მერე გადიოდა სამსახურში და შერჩეული იყო ადგილი, სადაც უნდა მომხდარიყო აფეთქება. ამის მერე 2010 წლის 4 მაისს ჩვენ ჩამოვედით ქალაქ ბათუმში. მე წავედი კორძაძის მისამართის, ანუ საცხოვრების სახლთან, სადაც დავმალე საფეთქებელი ნივთიერება საღამოს საათებში. სევლე დაბრუნდი უკან. ღამის 4 საათზე მივედი იმ ადგილას დიმიტრი კორძაძეს საცხოვრებელ სახლთან, სადაც ჰქონდა დამალული საფეთქებელი ნივთიერება, ბომბი. შევნიშნე მანქანა იდგა ეზოში. ავიღე მოწყობილობა, გადავძვერი საბორზე. მივედი და დავამაგრე მძღოლის წერის ქვეშ, ანუ მძღოლის მხარეს. დავბრუნდი გაბუნიას ბინაში. ასვლისთანავე როგავას უთხარი, რომ დამონტაჟებული იყო. საქმის შესრულების მერე დაახლოებით ერთ თვეში შევხვდით რომა და სტას, შევხვდი მე პირადად. სადაც გადმომცეს $42,000 საქმის შესრულებისთვის. თან დამიტოვეს ტელეფონის ნომერი. იმ შემთხვევაში თუ მე სურვილი მექნებოდა შემდგომში მათთან თანამშრომლობის გაგრძელების, საქმეების გაკეთების. რის მერე მე მაგათ არ დავკავშირებულ ვარ. ფულას თანხას რაც შეეხება, ანუ როგამ $15,000 გადასცა დავით როყვას. დანარჩენი ფული გავიღავით მე და მან. 2010 წლის 5 მაისს
დილის 20 საათზე ავიღე ეს მოწყობილობა, სადაც შენახული მქონდა ზაბორის უკარა მხარეს. გადმოუძვერი ზაბორი გავაგზავნე გზა მანქანისკენ. რა ადგილზე მოხდა თქვენს მიერ ავტომატანაზე დამონტაჟება? აგერ მობილის სიდენის ქვეშ. აი აქ. გიორგი გაბუნია ჩემი მეუღლე, მითხრა რომ გახსოვს ორი კადრებიო, მაშინ რომ უყურეთო სახშიო ჩვენ მე შენ და დათომ ერთათო. და რომ ვკითხე რაზე იყო ლაპარაკი მეთქი და ასეო, ძიმა კორდაზისო, აფეთქებასთან მაქვს კავშირიო რა უშუალო. მეო და დათოს მეთქი? ხო რა, ვართო რა ამ საქმეშიო. მეო მარკვევდიო გზებსო რა, მარშრუტსო, მის სამოძრაო მარშრუტსო. ანუ როგორ ცხოვრობდაო, როგორ გადიოდა, გამოდიოდა, რა გზებით დადიოდაო რა, უშუალოდ ამ გზებს ვარკვევდიო რა. ხო და ეს იყო ჩემი საქმეო რა. მე დამიკავშირდნენ თემური ბუთბაია და ოთარი როგავა. თხოვეს გამეგო დიომიდე კორზაძის საცხოვრებელი მისამართი, სამსახური და გადაადგილების მანქანის გადაადგილების მარშრუტი. მე შემდეგ მივედი ლევანი ქორცხავასთან და გიორგი გაბუნიასთან და თხოვე რომ თუ შეგიძლიათ გამიგეთ მეთქი. შემდეგ გაირკვა დიომიდე კორზაძის მისამართი, რის შედეგადაც 2010 წლის 5 მაისს ოთარ როგავამ და თემური ბუთბაიამ ააფეთქეს დიომიდე კორზაძე.